სამინისტროების რაოდენობა 14-დან 11-მდე მცირდება. რეფორმა სამთავრობო პროგრამის ნაწილია. სამინისტროების გაერთიანებასთან დაკავშირებული კანონპროექტების პარლამენტში წარდგენა უახლოეს მომავალში იგეგმება. ჩვენს მიერ დაგეგმილი სტრუქტურული რეფორმების ფარგლებში მთავრობაში შემავალი სამინისტროების რაოდენობა დღეს არსებული 14-დან 11-მდე შემცირდება. ეს რეფორმა, რომელიც სამთავრობო პროგრამის ნაწილია და დაუყოვნებლივ უნდა გახორციელდეს, საჭიროებს საკანონმდებლო ცვლილებებს, რაც შესაბამის დროს და პროცედურებს მოითხოვს. რომელი სამინისტროების გაუქმება აქვს მთავრობას გადაწყვეტილი, ჯერჯერობით უცნობია. ექსპერტების პროგნოზით შესაძლებელია მოხდეს სასჯელ აღსრულებისა და იუსტიციის სამინისტროების გაერთიანება. ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც ზედმეტ ბიუროკრატიად მიიჩნევს გია ხუხაშვილი. ჩვენ ჭირდება მართლა მობილური მართლობის გასაგები. გასაგები მარტივი მართლობის სისტემა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ რაღაც კრიტიკულ წერტილზე ზემოთ ბიუროკრატიის რაოდენობა უპროპორციულია სისტემის ეფექტურობის. ხარჯებზე აღარ ვლაპარაკობ, რომ ეს უზარმაზარი თანხები ჯდება და ეს თანხები აღარ შეიძლება სტრუქტურად კონკრეტული პროექტებისკენ, სოციალური სტატიკის პროექტებისკენ იქნას მიმართული. სახელმწიფო ბიუროკრატიის შემცირებას დადებითად აფასებს აფბას ანალიტიკოსიც, თუმცა ანდრია გვიდიანის განმარტებით მხოლოდ სამინისტროების რაოდენობის კლება შედეგს ვერ გამოიღებს. მისი თქმით, საჯარო სტრუქტურებში დასაქმებულთა რაოდენობა და ბიუროკრატიული ხარჯები მნიშვნელოვნად უნდა შემცირდეს. მთავრობის ოპტიმიზაცია უნდა იყოს არსებითი და უნდა იყოს რეალური. ახლა ჩვენ მაგალითად კვირიკაშვილის პერიოდშიც გვახსოვს შემცირებული სამინისტროები, თუმცა ამან არ მოახდინა გავლენა მაგალითად დასაქმებული ადამიანების რაოდენობის შემცირებაზე და უფრო მეტიც 2016 წელთან შედარებით 2017 წელს სახელმწიფო სექტორში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა პირიქით გაზრდილიანის. ანუ აქედან გამომდინარე თავარი არის, რომ ჩვენ გავატაროთ არსებითი რეფორმები, როგორც ადამიანების დასაქმებული ადამიანების რაოდენობის შემცირების, ასევე ხარჯების შემცირების თვალსაზრისით და ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არის, რომ გატარდეს სისტემური რეფორმები სახელმწიფო სტრუქტურებში. სამინისტროების შერწყმის პროცესი გასულ წელსაც განხორციელდა, კერძოდ გაერთიანდა ეკონომიკისა და ენერგეტიკის, კულტურისა და სპორტის, გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროები.